ჩეხეთის საავადმყოფოებში თითქმის 8300 ადამიანი მკურნალობს. ეს პანდემიის დაწყებიდან რეკორდული მაჩვენებელია. სხვადასხვა რეგიონში საავადმყოფოები კიდევ უფრო გადატვირთულია და პაციენტებს სულ უფრო და უფრო მეტი ოთახი სჭირდებათ. COVID-19-ის გავრცელების შესაჩერებლად მთავრობა ახალ ზომებს აწესებს. მათ შორისაა საბავშვო ბაღების დახურვა და ყველა კომპანიაში თანამშრომლების ტესტირება. ჩვენს ქარხნებში წარმოებაში უამრავი ადამიანია დასაქმებული. ისინი სახლიდან ვერ იმუშავებენ. ჩაკეტის ეფექტიანობა ახლა იმაზეა დამოკიდებული, შეამცირებს თუ არა ტესტირება და სხვა შეზღუდვები კომპანიაში ინფიცირების ახალ შემთხვევებს. ისეთმა კომპანიებმა, რომლებშიც 50-ზე მეტი თანამშრომელია დასაქმებული, ტესტები შეუკვეთეს. მაგალითად, ასეთია ლუცახარში პილსნერ ურქუელი. ჩვენ გასული კვირიდან ნებაყოფლობით დავიწყეთ ჩვენი თანამშრომლების ტესტირება. მასშტაბს მომდევნო კვირიდან გავზრდით, რომ 12 მარტისთვის ტესტირება ყველას გავლილი ქონდეს. დაახლოებით 10000 ჩეხურ კომპანიაში 2 მილიონზე მეტმა ადამიანმა უნდა გაიაროს ტესტირება მომდევნო კვირის განმავლობაში. ჩეხეთში ჩვენ შეცდომები დავუშვით და ისეთი სტრატეგია ავირჩიეთ, რომლის დროს ვირუსის შესაჩერებლად კაცრი ზომების მიღება მისი გავრცელების საშუალო მაჩვენებელს ემთხვეოდა. მთავარი სტრესი ახლა ვაქცინაციას უკავშირდება, რომელიც ხანდაზმულებში შობის შემდეგ დაიწყო. ვაქცინაცია ერთ-ერთია იმ რამდენიმე ნაბიჯ შორის, რომელიც მთელ მოსახლეობა შეიძლება დაეხმაროს კორონავირუსის კრიზისის დაძლევაში. 250000 ადამიანი უკვე აიცრა, ძირითადად სამედიცინო პერსონალმა და 80 წელს გადაცილებულებმა ვაქცინის მეორე დოზაც მიიღეს. მთავრობა ვაქცინაციის პროგრამის გაძლიერებას და უფრო მეტი ვაქცინაციის ცენტრის გახსნას გეგმავს. ის თუ რამდენად ეფექტიანია ახალი შეზღუდვები 14 დღეში გამოჩნდება.